ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვიად ძიძიგური ქვემო ქართლში მარნეულის სოფელ ირგანჩაის მოსახლეობას შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. ადგილობრივების ინფორმაციით სოფლის მიმდებარე საძოვრები უკანონოდ შეისყიდა პარლამენტარ კახაბერ ოქრიაშვილის მამამ გიორგი ოქრიაშვილმა. ის სოფლის მოსახლეობას ერთი ჰექტარი საძოვრის გამოყენებისთვის 50 ლარს თხოვდა, რაც ამ დღეებში 80 ლარით გაზარდა. ძიძიგური სოფელ საბირკნეთშიც იყო. მოსახლეობა ადგილობრივი მკვიდრს გაჯიებს 200 ჰექტარი მიწის მაქინაციური გზით მითვისებაში ადანაშაულებს. საბირკნეთის მოსახლეობა მიწების პრობლემასთან დაკავშირებით არერთხელ მიმართა ადგილობრივ მუნიციპალიტეტს და მხარის ადმინისტრაციას, თუმცა უშედეგოდ. აქ არის სახეზე დიდი მასშტაბური აფიორა. 90-იანი წლების ბოლოს დაწყებული არის ეს აფიორა სოფლების წინააღმდეგ, რათა თითო ოროლა ხელისუფლებასთან დაახლოებულმა გაზულუქებულმა ადამიანმა ჩაიგდოს ხელ მთელი სოფლის სამარგულები. ამ შემთხვევაშიც ასეთი მდგომარეობაა. Когда земли продали на продаж. Зачем мне объявили, что ирганчаец? Народ ничего не знал.